საქართველოს დღევანდელ ტერიტორიაზე 21-ი დასახლება ჩნდება მდინარე თერგისა და მდინარე დიდილი ახვის ხეობის სათავეებში. მე-17 საუკუნის პირველ ნახევარში შიდა ქართლის მთიანეთი ქართველთა ნასოფლარებით იყო მოფენილი. ადგილობრივი ქართული მოსახლეობა აქედან აიყარა და ბარში ჩასახლდა. ვახუშტი ბაგრატიონი ხაზგასმით წერდა, რომ დვალეთსა და შიდა ქართლის მთიანეთში ოსები ქართველთა ნასახლარებზე დაფუძნდნენ. Ხოლო რაოდენი ოსნი დავსწერეთ ამ ადგილთაშინა. პირველად სახლებულან ქართველნი გლეხნი. შემდგომთა მეპატრონეთაგან მათგან გადმოსახლებულან ოსნი და ქართველნი ბარსაშინა ჩამოსულან. ვინაიდგან ერთაგან ბარსაშინა კაცნი შემსირებულან. ზოგიერთი ავტორის აღიარებულობას ემყარება თეზისი ოსების საქართველოში ძველი დროიდან მკვიდრობის შესახებ. Არც ერთი უცხოური თუ ქართული საისტორიო წყაროთი არ დასტურდება ოსების საქართველოში მიგრაცია და აქ საბინადროდ გადმოსვლა ძველი წელთაღრიცხვის რომელიმე მონაკვეთში, ვიდრე ახალი წელთაღრიცხვით მე-17 საუკუნემდე. Საქართველოს და ოსებს შორის ეთნიკური დაძაბულობა ჯერ კიდევ საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდიდან იღებს სათავეს. 1921 წელს საქართველოში წითელი არმიის შემოსვლისა და ჩვენი ქვეყნის ძალით გასაბჭოების შემდეგ იქმნება სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი საქართველოს შემადგენლობაში. რეგიონმა მიიღო საბჭოთა მმართველობის პირობებში ავტონომიისთვის დამახასიათებელი ყველა უფლება. ქართულ-ოსური ურთიერთობები განსაკუთრებით დაიძაბა 1980-იანი წლების მეორე ნახევრიდან. საქართველოში გააქტიურდა ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობა, რის პარალელურადაც გააქტიურდნენ სეპარატისტული მოძრაობები სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქსა და აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში. 1989 წლის 29 იანვარს ქართველების ეროვნული მობილიზაციას ოსებმა სახალხო ფრონტის ადამონ ნიხასის შექმნით უპასუხეს. მხარეებს შორის ურთიერთობები განსაკუთრებით დაიძაბა ადამონ ნიხასის ლიდერის ალან ჩოჩიევის წერილის გამოქვეყნების შემდეგ, სადაც იგი ითხოვდა სამხრეთ ოსეთის გამოყოფას საქართველოს შემადგენლობიდან და გაერთიანებას ჩრდილოეთ ოსეთის ავტონომიურ საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკაში. მაშინ, როდესაც ქართული მხარის მოთხოვნა სამხრეთ ოსეთის სახელწოდებისა და ავტონომიის გაუქმება წარმოადგენდა. 1991-92 წლებში ადგილი ჰქონდა ეპიზოდურ, თუმცა ცხარე საბრძოლო შეტაკებებს ქართველებსა და ეთნიკურად ოსებს შორის, რომელიც შიგა და შიგ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებებით ჩოშმინდებოდა, მაგრამ 1992 წლის 20 მაისს ჯავაცხინვალის დამაკავშირებელ გზაზე მომხდარი უსიამოვნო ფაქტის შემდეგ, რა დროსაც სატვირთოში დაუდგენელმა ჯგუფმა ჩაცხრილა 33 სამოქალაქო, ოსებმა ქართველებს დააბრალეს ამ დანაშაულის ჩადენა და დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. საქართველოსთვის სამწუხაროდ გარდაუვალი აღმოჩნდა კონფლიქტის მოგვარებაში რუსეთის ჩართვა. 1992 წლის 24 ივნის სოჭში რუსეთისა და საქართველოს ლიდერების შორის ბორის ელცინსა და ედუარდ შევარდნაძის მიერ ხელი მოეწერა ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებას. 2004 წელს მიხეილ სააკაშვილის ბრძანების საფუძველზე პოლიციასა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალების მიერ დაიხურა ერგნეთის შავი ბაზარი, რასაც მოჰყვა საპასუხო რეაქციები ოსური მხარისაგან. ივლისის ბოლოს დაიწყო დაპირისპირება ქართულ სამშვიდობო ძალებსა და ოს პოლიციელებს შორის, რომელთაც ასევე ეხმარებოდნენ შტატგარეშე სამხედროები რუსეთიდან. რეგიონში ვითარება გაუარესდა 11 აგვისტოს, როდესაც ცხინვალის ჩრდილოეთ ნაწილში ქართულ და ოსურ სოფლებში გაიხსნა ცეცხლი და დაშავდა მშვიდობიანი მოსახლეობა. კონფლიქტში ასევე ჩართულნი აღმოჩნდნენ გაერთიანებული სამშვიდობო ძალების შემადგენელი ქართული და ოსური ძალები. 13 აგვისტოს საქართველოს პრემიერ-მინისტრი სურაბ ჟვანია და სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტი კოკოიტი შეთანხმდნენ ცეცხლის შეწყვეტის თაობაზე. 2008 წლის ივლისში რუსეთმა ჩაატარა ფართო მასშტაბიანი სამხედრო წვრთნები კოდური სახელწოდებით კავკასია 2008. წვრთნები ჩატარდა უშუალოდ საქართველო-რუსეთის საზღვართან და მასში მონაწილეობდა 8000-ზე მეტი ჯარისკაცი. 2008 წლის 7 აგვისტოს ცხინვალის რეგიონში ომი დაიწყო. სამხრეთ ოსეთმა საქართველო დაადანაშაულა ფართო მასშტაბიან აგრესიაში ცხინვალის წინააღმდეგ, მაშინ როდესაც ინტენსიურად იბომბებოდა ქართული სოფლები კონფლიქტურ ზონაში. 8 აგვისტოს როკის გვირაბის გავლით საქართველოს ტერიტორიაზე შემოვიდა რუსული სამხედრო ძალა და ტექნიკა.
9 აგვისტოს თავდაპირველად საქართველოს პრეზიდენტმა, შემდგომ კი პარლამენტმა ქვეყანაში საომარი მდგომარეობა გამოაცხადა. Იმავე დღეს საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა უკან დახევა დაიწყეს. 12 აგვისტოს საფრანგეთის პრეზიდენტის ნიკოლა სარკოზის შუამავლობით ხელმოწერილი იქნა ცეცხლის შეწყვეტის ჩარჩო ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც ომი ფორმალურად დასრულდა. 25 აგვისტოს კი რუსეთის ფედერაციამ აღიარა სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობა. 2010 წლის 7 აპრილს რუსეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს შორის გაფორმდა შეთანხმება გაერთიანებული რუსული სამხედრო ბაზის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე განლაგების თაობაზე. 2013 წლიდან კი რუსეთის მხარდაჭერით ოსურმა მხარემ დანარჩენ საქართველოსაგან გამყოფ სოლზე სასაზღვრო ნიშნებისა და მავთულხლართების დამონტაჟება დაიწყო. ცხინვალში განთავსებულ რუსეთის მეოთხე ბაზაზე უკვე ნასაუბრები მაქვს, თუმცა აქაც გავიმეორებ, რომ ეს წარმოადგენს მექანიზებულ კარგად შეიარაღებულ ბრიგადას, რომელსაც მხარს უჭერს ძლიერი თვითმავალი და ზალპური არტილერია და დამატებით სავერტიფრენო ესკადრილია. Ასევე ოპერატიული დონის ზალპური ცეცხლის დანადგარები, როგორიცაა მაგალითად სმერჩი და ურაგანი. თავად ოსების უკანონო ბანდ ფორმირება 2500 სეპარატის ითვლის და ომის შემთხვევაში იმედი აქვთ, რომ 16000-მდე მოუყრიან თავს, მაგრამ რუსების დახმარების გარეშე ის 2500-იც არ ეყოლებათ, რადგან საუკუნეების განმავლობაში, როგორც ლაჩრულად იქცეოდნენ ეთნიკურად ქართველების მიმართ, ისეთ სილაჩრეს გამოავლენენ სამომავლოდაც. Separatistul ფორმირებების ორგანიზაცია და სტრუქტურა ასეულებსა და ბატალიონებს დონეს არსებობა, თუმცა თამამად შეიძლება ითქვას, რომ არც ერთი ქვედანაყოფი სრულად და ნორმალურად არ აქვს დაკომპლექტებული. მშვიდობიანობის დროს მათი შემადგენლობა 4 ქვეით ბატალიონს, 1 სატაკო ბრიგადას და ლოჯისტიკის ბრიგადას მოიცავს. Ეგრეთ წოდებული გენერალური შტაბის დაქვემდებარებაშია სადაზვერვო, კავშირგაბმულობის, სატრანსპორტო, სპეციალური ძალების, სნაიპერთა და საინჟინრო ცალკეული ასეულები. აფსუების დე-ფაქტო შეიარაღებული ძალების წვრთნების შესახებ თუ საკმაოდ ბევრი ინფორმაცია და ფოტო-ვიდეო მასალა გვხვდება ინტერნეტ რესურსში, ოსების შესახებ მეტად მწირი ინფორმაციაა, რაც იმის ვარაუდის საშუალებას იძლევა, რომ გაცილებით წყალწაღებულნი არიან, ვიდრე შეიძლება წარმოიდგინოს ადამიანმა და მათი უსაფრთხოების მთავარი ღერძი რუსეთის ჯარზე გადის, რომელიც არაფრად არ აგდებს არც მთავრობას და არც მის არაფრის მოქმედ სამხედრო ფორმირებებს. სამაჩაბლოს ტერიტორიაზე მცხოვრები ოსების რაოდენობა 1991 წლიდან დღემდე თუ შევადარებთ, რადიკალურ სხვაობას შევამჩნევთ, რადგან შეიმჩნევა ძალიან დიდი გადინება რუსეთის ფედერაციაში. ეს არის შედეგი ძირითადად ეკონომიკური სიდუხჭირის და მეორეს მხრივ რუსეთის ინიცირებით დაურიგონ ყველას რუსული პასპორტი. შესაბამისად ვიღებთ რას, ნელ-ნელა ოსები გადიან სამაჩაბლონდან და ეს ტერიტორია იქცევა დიდ საწვრთნელ პოლიგონად რუსეთისათვის. ვითომ დამოუკიდებლობას ჩაბღოუჭებული ოსები, ოსი მოღალატეები, უფრო მეტის ღირსნიც არიან, წლების განმავლობაში მტორობდნენ და ეშმაკურად, მუხთლად და არ ესირცხვილებოდათ ქართველი სისხლის დაღვრა, მიუხედავად იმისა, რომ უკვე დიდი ნათესაური კავშირები იყო ხალხთა შორის გაჩენილი. აფსუების არ იყოს, რუსები დიდი გულშემატკივრები კი არიან ოსების დამოუკიდებლობის, მაგრამ მათ შეიარაღებას მხარდაჭერის ნამდვილად არაფერი ეტყობა. ამჟამინდელი მონაცემებით სეპარატისტთა ჯარში ირიცხება 5 ერთეული ტანკი, T-55, 10 ერთეული, T-72, 12 გოზდიკას ტიპის თვითმავალი საარტილერიო ქვემეხი და ამდენივე აკაცია. ასევე აქვთ 6 ერთეული BM-21 გრადი, 12 T-30, 4 ტანკსაწინააღმდეგო ქვემეხი, MT-12 რაპირა და 30 ნაღმწყურსნი. ჯავშა მანქანების საერთო რაოდენობა შეადგენს 52 ერთეულს და აქ შედის BRDM, BMP-1 და BTR-60 ტიპის KSM JTR-ები. არ გააჩნიათ ცალკე გამოყოფილი საჰაერო ძალები, მაგრამ საკუთარ განკარგვაში აქვთ 4 ერთეული სატრანსპორტო მირვა ტიპის ვერტფრენი. თუ დავაკვირდებით ოსი სეპარატისტების ფორმირებების განლაგებას, აღმოვაჩენთ, რომ რუსები მათ გაცილებით უნამუსოდ ექცევიან, ვიდრე აფსუებს, რადგან ფაქტობრივად ყარაულში ყავთ დაყენებული ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის არმია. დღესდღეობით ისინი საზღვრის დაცვის ფუნქციას უფრო ასრულებენ, ვიდრე რაიმე შემტევი ან თავდაცვითი ხასიათის მქონე ძალად ჩამოყალიბების მცდელობას.
სამომავლოდ აუცილებლად ჩავწერ ვიდეოს თუ როგორ განადგურებს საქართველოს თავდაცვის ძალები ორ ფრონტზე სეპარატისტულ ანკლავს და გრაფიკულად გაჩვენეთ ამ ყველაფერს. Იქამდე კი გეტყვით რომ რუსების გარეშე ორივე სეპარატისტული რეგიონი განწირულია იმისთვის რომ ქართული ძალების მიერ აღდგეს კონსტიტუციური წესრიგი და მოხდეს მათი დაბრუნება ცენტრალური ხელისუფლების კონტროლის ქვეშ. Აუცილებლად განვიხილავ მოგვიანებით საქართველოს ტერიტორიაზე ავტონომიების გაუქმების და თავდაცვის სისტემის მოდერნიზაციის გზებს და დარწმუნებული ვარ საინტერესო იქნება ჩემი აუდიტორიისთვის. Იმედი მაქვს მეგობრებო რომ ამ ვიდეოს შემდეგ სამაჩაბლოს აღარავინ მოიხსენიებს სამხრეთ ოსეთად, რადგან ოსეთი საქართველოში არ არსებობს. Თუ მათ სურთ სამშობლოდ ოსეთი, შეუძლიათ მიმართონ ჩრდილოეთს. Ჩვენ კი აუცილებლად დაბრუნდებით. Სამაჩაბლო საქართველოა. Ცნობდე შენს მტერს.